გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მისტერ ლაშა და გილმადლობთ შემდეგი კარ პარკინგის და ფულის შოვნის ეპიზოდებით. ეს არის უკვე მეორე თუ განა მესამე ეპიზოდი. ხო, დღევანდელ ეპიზოდში ახალი მანქანა ვიქირავეთ, რათა ამ რაღაცნაირად ამ ბიზნესით, რაც ჩვენ მანქანების ბიზნესი გვაქვს, მაგით თითქმის და ვერაფერს ვერ ვშოულობთ, ესე რომ გადავწყვიტე რაღაცა ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ ბევრი ფული ვიშოვოთ ძალიან მარტივად რა და გადავწყვიტე რომ რაღაცა გამეძარცვა რა. არ ვიცი, ვიცი რომ კაი აზრი არ არის რა, ნუ პატიოსანად რომ დაიშოვო ფული, მაგრამ რა ვიცი ძმა რა. ეგრევე ჩვენ რო ვიშოვით ფულს, ბიჭო, ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდება, ესე რომ განახებთ ეხლა სახლს, სადაც უნდა ჩავიდეთ და გავძარცვოთ. აი ცოტა შორს კია, მაგრამ დაიკიდეთ რა. ჩავალთ და იზიზე გავძარცვავთ რა წესით. ოპა, ოხ, კინაღა მივარტყი. კარგად კი დადის, რა ვიცი ძმა. ო, კი არ დადის დაქრის ბიჭო, მაშინ ხედი. ვა, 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 აი ესე ჯობია მე მგონი რა, აი ეგრე რო იარო. ხო და მეგობრებო, მოკლედ ვიდეოს ქვემოთ თუ კომენტარები არის გათიშული ძმებო, ეგ არ არის რა ჩემი ბრალი რა, მეტი შემთხვევაში რა. არ ვიცი თავისით ითიშება რა ძმა, არა დავაწვევ ჩართვას, მაგრამ მერე როდესაც შეგვიდივარ ითიშება ძმებო, ესე რომ არ ვიცი რა, YouTube-ს აქვს ზოგადად ძალიან ბევრი ხარვეზი. შეიძლება დაალაიქოთ ვიდეო ან გამოუწევთ არხი, მაგრამ გააქვმდეს რაღაცა უბრალო მიზეზის გამო, ესე რომ ნახეთ თქვენ საყვარელი იუთუბერების ვიდეოები დალაიქებული შეიძლება აღარ იყოს რა, ანუ თუნდაც საერთოდ გამოწერილი, ესე რომ შეამოწმეთ მაინც. ეგრეთ TikTok-ს ეგეთი ხარვეზები არ აქვს უმეტეს შემთხვევაში. ოღონდ ეგეც უმეტეს შემთხვევაში. ხო. ესე რომ დავალაიქოთ რა ვიდეოები ძმებო, რომ ამ ბოლო დღეებში უფრო რაღაცნაირად მოტივაცია მომეცეს, რომ გადავიღო რა ახალი ვიდეოები. მაგრამ ბიჭო, ეს იარაღები და ეგენი არ მჭირდება რა, არც მაქვს სხვათა შორის. სახლში არ არის რა ეგ პიროვნება, ესე რომ უნდა მივიდე რა და გავძარცვო რა, მაგრამ ისე რომ ეხლა მეზობლებმა დიდად არ შემამჩნიონ. აქ კიდევ ზამთარია ჩემი კაი. ეს მეგობრებო დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოკლედ ისე უნდა მოვიდეთ აქ რა, რომ ვითომ ჩემი სახლია და პატრონი ვარ აქ და მეზობლები არ ჩანან. კარები მე მგონი ღია უნდა იყოს, ოღონდ გარაჟის და აქედან მე მგონი მიდია შესასვლელი არის ხო სახლში. მიდია არის, ხო, დავაი აბა რა. სახლში შემოვედით ესე მარტივად და მოვძებნოთ, აბა აქ ხო რამე არ არის? არა. მდროლე სახლია ბიჭო, აქაც არაფერია. არც აქ. გავიჭიდე ძმა. ნახოთ აბა სამზარეულოში რა უნდა იყოს. აი აქ რა ადგილია ნახოთ აბა მაინც შევამოწმოთ ყველაფერი. ახ, აქ ჯაქუზია. სადგემი არ მჭირდება ბიჭო, რამე ოთახი მჭირდება, სადაც იქნება იქ ფული და რაღაცები. აქ არაფერია. ბაბურა შოვი. მოდი ახლა ეგ ვნახოთ რა არის, აქ არაფერია. ბიჭო, ამას ვაფშე სად რამე აქვს? უნდა გქონდეს აქ პიანინო. აი, აი, აგერ ფული, ფული ძმა, ფული, აი აგე ავიღოთ ეს ფული აგე. ნახოთ აბა კიდევ სადმე კარადა იქნება ამას. აი აგერაც ფული ავიღოთ. ესე ოთახში აქ კალარადაშიც აი აგერაც ლარიანი. აქ სეიფი არ უნდა გქონდეთ ბიჭო ამათ სადმე. კატა გაიღვიძებს ეს და დამერხება. აი აგერ, აი ძმა. სეიფი, სეიფი აგერ გამოვიღოთ ბევრი ფული. ოახ, აქ რა ხდება ძმა? ეს რა ადგილი? ჩემი მანქანა. აი ესე აქ ბალკონზე გასასვლელი. გავიდივარ, გავიდივარ. მეზობლები დამინახავენ აქ რაზე გამოვიდი ვაფშე. ეს რა ადგილია? აქ არაფერია. გავიდით, მოდი.. მოდი აქ ბიჭო, დაიკარგე ამ სახლში, კეთი სახლი მაქვს. ოღა გეიმინგი ბიჭო, აქ ჩავტენო ჩანთაში ეს კომპიუტერი, ეს სკამი, ეს მონიტორები, რაღაცა შეიძლება გამოგვადგეს ჩავტენოთ. აა კიდევ აქ ეს აქ არაფერია. აქ კიდევ ჯაკუზი, რა უნდა იყოს ბიჭო ახლა? აქ გამოვიდეთ ახლა ამ ოთახიდან. ო კიდე არის ბიჭო ერთი სართული? კიდევ აივანი. შემდეგ ავიდეთ ბიჭო, აქ ვაფშე სადარბაზო აქანა კი არა და სავარჯიშო სივრცე. აი აქაც აი აქ რაღაცეები არის, წიგნები, ნახატები, რაღაცები ავიღოთ. ნუ საკმაოდ რაღაცები გავიტანეთ რა, რა გინდა ბიჭო. აი ესეც ავიღოთ, ეს რა არის ბიჭო, საჭმელი ბიჭო, ბურგერი. ვახ, ბილიარდი, აი ავიღოთ ეს ესე. ავიღოთ ბილიარდი, მაგალითად კიდევ აქ ეს რა ოთახია, აქ დაკეტილია? კაი, არა უშუალოს. და აქ არაფერია, სო. ნუ რა ვიცი, მაგრამ მეტი სართული აღარ არის მე მგონი. ხო, აღარაფერი აღარ არის, წავიდეთ სახლში დროს დროს. ნუ ჩუმად იმიტომ ვლაპარაკობ ბიჭო, რომ ახლა მაინც მეზობლები ყურები აქვთ დაგდებული ბიჭო ამათ. დავაი, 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 გავიდეთ, გავიდეთ, გავიდეთ. აუ ბიჭო, გარაჟს დავკეტავ, კი ძმა, დავკეტავ. დღეს იმანდელ ეპიზოდში არ ვიცი მოვასწრებ თუ არა, მაგრამ თუ მოვასწრებ, იმასაც გავიტან რა. ეს წუთი ძმა რა ხდება ბიჭო? აი ცოტა ასე უნდა იყოს ეს აშკარად. რა. ოპა, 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 დავაი, დავაი, ბიჭო, გაჭედა, გაჭედა თამაშობა. მე არა უშავს. დავაიდი, წავედი ახლა რომ მანქანას დღევანდელ ეპიზოდში მოვასწრებ, რატომ ავასწრებ არა? თოლია ხო, ამოვიწყებ. აუხ ბიჭო! ო მივლეწე მანქანა ჩემი რა, ძალიან სრიალებს. ფრთხილად უნდა წავიდეთ ახლა, თვითონ არა, არც არაფერი არ მომხდარა, პატრონო, მოვედი, რაღაც ავიღე და წავედი სახლში ბიჭო. ფუფ, მაგრად გავიქეცით ბიჭო, დავაი, დავაი, დატყდი აქედან უკვე ვეღარავის შეგმომჩნევს. ახლა არ ვიცი რამდენად, მაგრამ ვა, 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 რა მოხდა ე? ვა. აი არა უშავს. ბიჭო, აქედან მოვდივარ ბიჭო რა. სად მივყავარ აქ? აი ეს ძალიან მაგრად დავიქოქეთ. მე კიდე მანამდე დალაიქეთ რა მიგორებო ვიდეო. მოიწონეთ არხი რა, იმიტომ უფრო კრიმინულობა უფრო სახალისო ვიდრე ეს მანქანის მოყვანა, წაყვანა და ამბები რა. ვახ, ჩემი კარგად მიდის ბიჭო ეს. აქ ჩემი ფეხები დაგვეწება ძმა. ისე მივდივართ, რომ აქ ჩემი ფეხებს დაგვეწევიან. აი აქ შევუხვეთ. ეგ არის. დავაი. ცოტა ნელა გვიწევს სიარული რომ მივასკდებით რაღაცას. აუ ესე მარტივად ბიჭო, ესე მარტივად. აშკარად კრიმინალობას უფრო უნდა მიაწვე რა მაქა. ისე რაიმე ბანდა ხო არ შეგვექმნა ბიჭო რა, რაღაცა სახელი. მოვიფიქრებ აუცილებლად მაგაზე ვიფიქრებ და გავაკეთებ რატომაც არა. რატომაც არა გავაკეთებ რა, რაიმეს მოვიფიქრებ. თქვენი იდეებიც მჭირდება რა და გვერდში დგომა რაც მთავარია ბიჭო. აუ კიდე ეს ბიჭო რა. ნერვებს მიშლის. ვახ, ჩემი რა ხდება ეს? რა უბედური თამაშია ჩემი კაი. დავაი, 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 ახლა სადღაც უნდა მივიმალოთ. მოდი გარაჟში მივიმალებ? არა ბიჭო რა გარაჟში. სახელოსნოში რომ მივიდი ახლა, ყველამ დაინახა ხომ ეს მანქანა, უნდა მოვიშორო რა სადმე. მაგრამ სად მოვიშორო ბიჭო, ანუ აი ისეთი ადგილი რამე არ ვიცი. აა ვიცი ძმა. ეგ ადგილი ვიცი, მაგრამ ზუსტი მისამართი არ ვიცი და ეგ არის ძმა. აა სად არის ეგ ადგილი? სადღაც უნდა იყოს, აი აქ. აი აქ მიმავალ და გადავჩეხავ რა, არ ვიცი დღევანდელ ეპიზოდში მოვასწრებ თუ არა, მაგრამ მიმავალ და გადავჩეხავ ბიჭო რა იქ რა, ყველაზე ნაღდი ამ მანქანას და გეც ეგრე დავაი. აი ჯობია გადავჩეხო რა და ეგ იქნება და ეგ რა. მანქანით ბიჭო მეტი არაფერი ვეღარ გავაკეთებ რა. თან არც ისე ძვირიანი მანქანაა კაცო რა, როგორც ეტყობა რა. კარგი მანქანა არა, არა უშავს, მაგრამ არც ბორთქარი არ არის, არც. დიდად ძვირიანი მანქანა, რაც არც ოფროუდი. და აღარ მენანება რა ამის გადაგდება. ოხ, ჩემი კაი, ის მანქანების ბიზნესიც არ მიდიოდა რა ცუდად, მაგრამ ყველაზე ღარად ეხლა ბიჭო, მოსაწყენია რა, სად ეს და სად ის. მანქანებზე წვალება ფული შო უნდა პატიოსნად. აუ ჩემი. აუ ჩემი რაღაცებს კი მივასკდი, მაგრამ არა უშავს, მაინც გადასახედში ვართ. მაგრამ ეხლა უნდა მოვასწრო გადამხდომა თან. მაგრამ რანაირად მოვასწრო ბიჭო? აღარ მიგდებს გადამხდომაზე. რელაქს. არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი რანაირად გადავრჩეხო რა. კი მოვედით ამ ადგილას, მაგრამ რანაირად გადავრჩეხო ვინმე მეტყვით? ვახ. ვახ, გადავხდი, ბიჭო, გადავხდი, მე კი არ უნდა გავყვე. ფუ შენი ბიჭო, დავიმტვრიე რეკანები ბიჭო. კაი, სო, ეგ არის, დავაი, მე შემიძლია ხო გადავხდი. დავაი, ეს მანქანა ეგდოს აქ ბიჭო ეხლა რა. იფიქრებენ რომ მოკვდაო კაცი. რა დავაი, მე გავიქეცი ხა, დავტყდი აქედან ვაფშე ძმა. მე თუ აქ ვაფშე არც ყოფილვარ რა, ეგრე გავიქცევი ახლა რომ ვაფშე აქედან ვაფშე არც ყოფილვარ ბიჭო, აბა იქედან რომ გადმოვარდიო ბიჭო, რა ესე დაინაცვლა მანქანა, ვინ გადარჩებაო ბიჭო, აბათ იტყვიან რა, აბათ გელი გამოათრევდაო ბიჭო მქვამსო რა. აი, ჩვენ გავიქეცით ეგ არის ეგ რა. აქ ახლა მეტი საქმე არ მაქვს ბიჭო, მას დავაჭერინო პოლიციებს თავი ბიჭო. ესე გავიქეცით და მეგობრებო, მოკლედ სანამ ეგ გაურბი ვარ. აგე მშვიდობებით მარიამ და რა ვიცი, დალაიქეთ რა თქვენც ვიდეო რა ბიჭო, რა გეზარებათ რა. ასე ნახვა აქვს ბიჭო ვიდეოს და იქედან მხოლოდ 4-5 ლაიქი აქვს ბიჭო რა. გავწუხოთ რა ბევრი რა. აუ აი. ეგეც ეგრე რა, ახლა გავიქცევ იქ, აი ამ ადგილას რა გამოვიძახებ და წავალ რა. მანამდე კიდე თქვენ დალაიქეთ რა და გაინტერესებდათ მეგობრებო, მოკლედ რა მოხდება შემდეგ ეპიზოდებში, იმიტომ რომ ჩემი მანქანა გადმოვჩეხე. სადღაც აქ გადმოვჩეხე, აი ამ ადგილას გადმოვჩეხე. ან აქ, ან აქ, რაზე არ ვარ. ესე რომ აბა ჰე და აბა ჰო.